ხუთლარიანი, ხუთლარიანი ეგერ აგდია. დავიდა ჯიბეში. ეს კამის კოშია. შედე, აჰა, იღებს. რობოტები გიყარა ძმა ის რა არის. არ არის ასეთ ხო? დიდი ხნის შემდეგ ისევ დააბრუნდი მორიგი და საკმაოდ საინტერესო ვიდეოთი ამიკო ზარკუას არხზე. ცოტახანე გეიმინგ არხზე ვიყავი გადართული, მაგრამ არ აღვშო საკაც უკვე ძალიან კარგი გეგმები გავწერეთ, ძალიან საინტერესო პრანკები და ესე ვთქვათ ექსპერიმენტები გავოლდება წინ. ამ ვიდეოს დაწყებისთანავე უნდა გითხრათ, რომ ამ ვიდეონან თუ მომატება 10000 გამომწერე გელოდებათ YouTuber-ის პრანკი, ესე რომ აი ეხლავე დააჭირეთ დაბლა ციტონ subscribe ღილაკს და ლაიქეთ ვიდეო, ავიდეთ ერთ მინიმუმ 10000 ლაიქზე. იმიტომ რომ დღეს ვიღებ ძალიან მაგარ ექსპერიმენტს, რომელიც საქართველოსში უკვე ერთ-ერთმა YouTuber-მა გადაიღო, მაგრამ არ აუშავს. მე გადაწყვიტე, რომ ჩემ ბურად გადამიღო და კომენტარებში უბრალოდ ტვინი არ გაბურღოთ, რომ კონტენტი პარავდა რაღაცეებიო, რა, არ მევასებ ეგეთი რაღაცეები. მე ვნახე ეს ვიდეო რუსულ YouTube-ზე. Заходим. У нас есть тут коврик, под которым будет лежать помятый пятак. Да, გადაწყვიტე ეგეთი ვიდეო გადამიღო ჩემებურად. მე და მერე გამახსენდა, რომ გიორგისაც ხონდა საქართველოსში გადაღებული რა. მოვედი ერთ-ერთ სამრეცხაოებში. ეხლა მეცელოს ჩაუყრეთ ხურდებს 10 ნახევარ. არა უშოს, მე მაინც გადავიდე. ესე იგი, დღეს უნდა ვესტუმროთ სამრეცხაოებს, სადაც უნდა მივიყვანოთ ჩვენი X6-ი, უნდა დაუტოვოთ მრეცხაოებს გასარეცხა და უბრალოდ არ ვარეცხინებთ. აი ესეთ ხუთლარიანს ვიღებ საფულიდან. აი ესე ლამაზად უკუჭავთ. დავდებთ ჩვენი დასრული კოვრიკების დაბლა. ასე ეს დავკუჭოთ რაღაც ისე მიგდებულივით რო იყოს. მას აი ესე. და დავდოთ აი აქ დაბლა. ესე. ნუ უკვე ჩვენ ჩადებული ვიყავ, მოდი კიდევ ერთხელ აღარ ჩავაგდები. ამოდროულად მანქანაში იქნება კამერა დამონტაჟებული და მრეცხავი როცა დაიწყებს მანქანის გარეცხვას, გვაინტერესებს გარეცხვის პროცესში როცა იპოვის ამ დაკარგულ ხუთლარიანს, ამოიღებს თუ არა. აი ხე შენ თუ გადაყირავდე დაგერხივა. წავედი სამრეცხაოში. და ბიჭო, ძალიან ალალი კაცი ჩანს რა. და მგონია რომ არ აიღებს და მოგხსენს, რა ჩვენი მიზანი მაინც ის არის, რომ თუ პიროვნება მოგხსა ჩვენ ეგ ფული და გვითხარო შენ მანქანაში ვიპოვეთო, უნდა ვაჩუქოთ რა ყველა ვარიანტში, იმიტომ რომ ესეთი რა ქვია, კარგი საქციელი გააკეთა ეხლა და ნუ ხარ გამოვარდით ეხლა რა, მაინც პატრიოსანი ადამიანის ცოვას როგორ შეეფერება, ისე იქცევა, ან მაგდოს ადამიანი. და რა თქმა უნდა, უნდა დავასაჩუქოთ. ეხლა კიდე დაველოდოთ რავი, რა იქნება. სადე გასაღები არ მოუციეთ. მეორე ხუთლარია გვახიში. არ არის ასეთ ხო? აუ. ნახე გუნდა. არ არის. ნუ მომენტ რა, რავი, რა ვთქვათო, შეერგოთ. მე მეტი პირადად არაფერი არ მოგს, რა თქმა უნდა, ჩემი ძალიან დიდი თხოვნა იქნება, რომ არავინ რამე ცუდი არ დაწეროს, იმიტომ რომ ეს ხუთლარიანი არის თუ არც აქ, არც აქ, ანუ არც აქ ისეთ ადგილას არ ყოფილა ეს ჩადებული, რომ მე ჩამედო ჩემი ხელით, ეს იყო დაბლა დაგდებული, დაკარგული. და ადამიანო დაკარგული იპოვა, ანუ მე რავი ამ სიტუაციას ამით ვამართი უბრალოდ და არ ვიცი, არც ეს უკვე ახლა GoPro-ში ვნახავთ ყველაფერს. აი აქ უკვე უკანა კარი გააღო. ხაცინა გააღო. ხუთლარიანი ეგერ აგდია. დავიდა ჯიბეში. ღერთმა შეარგოს რა, დაკარგული იპოვა ადამიანმა ეხლა. მე როგორ წეღან თქვი, აქ არ მქონდა ჩადებული და
ხო ჩემს მე რიმენა დადებული ფული არაუღია ადამიანს ეხა დაშა ვინმე რამე კომენტარს თუ დაწერთ უბრალოდ თქვენ გულში ჩაიხედეთ და თქვენ თვითონ დიფიქრეთ მაგ კონკრეტულ მომენტში თქვენ როგორ მოიქცეოდით რა და ხო კიდე გუშინ დავიწყე ჩვენ ამ ვიდეოს გადაღება უბრალოდ გუშინ დაგვაღამდა და გუშინაც ზუსტად ანალოგიური რაღაც მოგვივიდა უკვე ქარქაშას მანქანაში ოღონდ ის კაცი დაწყდა ათლარიანები არ იყო ბანკომატში და სულ ხუთიანებია და ეს 100 ლარი რო გასარისხად გიყოს ეგ არის პირველ მოდი ეს დავკუჭოთ ესე ესე იყოს ხო და დავაგდოთ სანამ აი აგერ აქ მივაგდები რა აი აი აგერ აი ეს შო კოვრიკის დაბლა აგდია საკაიოთ რაო რა გითხეს ამ დღეში მოდიო? ბიჭო, წუჩი მოდიო რა. რა იბაზრი? არაფერი მეთქი შეგინდა რა მოაპირდა სოსეთკენ რა იმიტომ. დასული იყო მართლა მაგრამ. დავაი კარკაში. რაღაც ისეთი პირი უჩანს რომ იკარგესას 5 ლარიანი არ დახვდა და არც არავინ არ უთხრა რომ 5 ლარი ვიპოვე შენ მანქანაშიო. რა არ? არ არის. არ არის? ამოიღეს ხო? ხო. ნახე. ბიჭო, რავია ბა. აი, მოიცე გამონეთ და ის. არა, არ არის. აი, მან თქვა ყოფილიყო. არა, აღარ არის. აი, მე არ არის. აი. შუაში ხოვდა იყოს შაგდებული ან რაღაცა ხო, მაგრამ ხარო ვითომ ვიპოვე და იქ ჩავაგდეო რა. ხო. ალარი გამომართოს. რამდენი? 9. ანუ რამდენი 14 ლარი დავტოვეთ სალონის გარეცხვაში, ხო? ხო, და სალონის გარეცხვაში რა, ხო რა. თქვენ იმები სამოსაპამოკლასოსებაში და იმის გარეცხვაში. აა, კაკრას რა კარგად ჩანს ყველაფერიტო. ბიჭო, კარგად არ მოგვიძებნია, მართლა შეიძლება იქ და სკამის ქოშია. მიშოდე? აჰა, იღებს. აუ, რა ბუთრები გეყარა ძმა ის რა არის. ლარი აგერაგდი, აიღო 5 ლარი. აიღო, ხო? კი, იმენ აი ბოთლები, კოვრი, ბოთლები და კოვრიკი გადაიტანა 5 ლარი, მე ძალკე ეგდო დაინახა და აიღო და ეგრევე ჩაიკუჭა ხელში. აა, საბო, მაინც უნდა გვეჩუქებინა ბოლოს ეგ ფული. არიყო არანაირი პრობლემა, უბრალოდ რო ითქვა ჯობდა. ამ ვიდეოს გადაღების ყველაზე აუცილებელი იყო GoPro, რომ დაგვემაგრებინა მანქანაში და ყველაფერი გვენახა დეტალურად. აიღო თუ პერსას უთმა შეიძლება ჩვენი 5 ლარიანი. ამიტომ ძალიან ჯიგარმა ადამიანმა გამოიჩინა ინიციატივა, რომ ჩვენთვის გადმოეცა ეს GoPro, რამოდენიმე დღით რომ გადაგვიღო ეს ვიდეო. ამ პიროვნების ინსტაგრამი და YouTube არხი იქნება აღწერაში, რა თქმა უნდა, და ჩემი ძალიან დიდი თხოვნა იქნება, რომ უბრალოდ პატივისცემის ნიშნად გადავიდეთ და ინსტაგრამის და YouTube არხის გამოვიწეროთ, ან YouTube-ზე საკმაოდ საინტერესო რაღაცებს ვწერთ და უბრალოდ მოინახულეთ მაინც. ხო და ეგეთი ამბავი რა, ყველაფერი ახლა თქვენ სამ ვიდეოში კარგად ნახეთ, ორ სამრეცხაოში ვიყავით ახლა წასულები და ახლა წავალთ მესამეში, ოღონდ აქ უკვე ვეღარ. რუსთავში არ არის სამრეცხაოები, წავით ახლა თბილისში ორთა წალაში. რუსთავში როგორ არის? პროსტა ჩვენ არ ვიცით. ჩვენ არ ვიცით. ორთა წალაში წავით. და წავიდეთ ორთა წალაში, სადაც ვიცით რა. ოღონდ მანამდე მანქანა უნდა დავსვაროთ, ორი გაწმენდეს ხო არ მივიყვან ისევ გასარეცხად. აი, აი ძმა, ნახე. ნახე რა კარგად არის. ეს ესე. აი მაგ მაგაც ნუ მე გაწე აი უნდა პრივატრო იყოს თუ მარავინ არის ეგ იმენა ფეტონი მოხსნია ლოდიშია შეგავუშვათ ესე იგი ახლა რომ გავამყარო ჩვენი სიტყვები სადაც თქვი რომ სამრეცხაოში ფულს დაბლიდან იღებენ, იმიტომ რომ ის არის დაკარგული. გადავწყვეტეთ, რომ ფული ახლა ამჯერად უკვე 5 ლარიანი. ჩავდოთ აი ცოლებრივად, ხურდების და რაღაცების ჩასაყრელში. ოღონდ კოკა-კოლის ქილა და რაღაცები ხოდოს და ეგ დავადო თავზიან მაგ ქილის გვერდი ჩავაკეთო. გავაჩერეთ. შევაყენო? ხო, მიდი, მიდი, მიდი შევუშვი. ძალიან კაი ბიჭი ხარ და ვაი. აა, კი. მაგრამ პროსტა მარტო გარდან ზედაპირულა და შეგინდა მინდა რა მარტო. შეგიდა და გარედან კაფში დავაკეთეთ? ხო, რა გარედან პროსტა კაფი და წყალი გაი გამშრალება და რამე არ უნდა თქო რა. აი, დაიხარე. აი ეს ძალიან პატიოსანი ბიჭი ჩანს.
ლონდონო სამრეცხაოში ავტოა ჩვენი მანქანა, ეს არის უკვე მესამე სამრეცხაო. ნახოთ ახლა აქ იმენა ჩადებულს, სადაც უკვე ჩვენ ფული ჩავდეთ და სადაც ალბათ ყველა თქვენგანი ინახავს ყველა ფულს. მაკიდან აიღებენ თუ არა. მე პირადად ეჩვიმეპარება, მაგრამ წინიდანაც ეპარებოდა ეჩვი და მაინც ნახოთ რა. მაინც უნდა ვაჩუკოთ ამ კაი ადამიანს ფული. თან ძალიან არალი ბიჭი იყო და ჩემადრით არ აიღებს რა მაკიდან ფულს. მეგობარო, აი XL ის კი, გაიხარე ტოქსი ხა. სიმართლე გითხრა, ვიღებით სოციალურ ექსპერიმენტს რა. სამრეცხაოებში შევდივარ და გამოიტეშოთა რამდენი პატიოსან ვერცო და ადამიანი რა. ხო და აქ რა ფულიც ქონდა ჩვენ ჩადებული და შენ რო ხელი არ მოკიდე და ესე კაი ადამიანურად მოიქეცი? ნუ ბევრი მაინც არაფერი არ ქონდა, პროსტა შენ რო დაიწოვო რა ჩვენი. გაიხარე, მადლობა დიდი. კარგად იყო. მადლობა. კი გაიხარე. აი ესე ადამიანად როგორ თქვი, ანუ ეგრე ადამიანი მოიქცა კარგად, ეგ არის. ნახე როგორ გავუხარ. ძალიან ბიჭო, ანუ ბევრი ეხა იმაზე დამწყებული რომ ცოტა მეტი რატო არ ჩავდეთ თქო რა. მე პირადად გამისწორდა, ეხლა ვიცოდი რომ ეს ადამიანი არ მოიღებდა ამ ფულს რა და თემა ნახე ეხლა რა არის. აა ზუსტად გავამართლეთ ყველაფერი რა. აქედან ადამიანმა არ მოიღო ფული. ნუ ეხლა მე იმასაც ვერ ვუტყურებ, ეს ბიჭი იქიდან აიღებდა რა დავლიდნა ფულს. შანსი არ იყო რა აიღო რა, ისეთი ალალი ბიჭი იყო მართლა. ეხლა წავედით მომდენო და ბოლო ბენზინ კალონკაზე. და ხო კიდე რესპექტი დაუწეროთ ამ ადამიანს, ძალიან ჯიგარიეთო. და მაგრად გაუხარდა ეხლა რა, ისეთი ხო არაფერი არ მიგვიცია, მაგრამ მაინც გაუხარდა, გაუსწორდა. ჩვენს გაგვიწორდა და კიდე ხო რა მითხრა. XL-იც კი ნახა რომ იყო ამაში და ეს არ გადაგვიგდო რა. და ეგეც კი მითხრა რომ აქშენი თუ XL იყო რაღაცა და ეს არ გადაგიგდო რა, ვიცი იქნებ გინდოდაო და რავი ძალიან ჯიგარი ხარ მეგობარო, ძალიან დიდი მადლობა რომ ეგეთი კეთილი პიროვნება ხარ შენ. აი ახეს. აი ეგრე რა. მიხვდნენ ვინც ვარ. ანუ მიხვდნენ რომ ამიკო ზარქუა ვარ რა, იქ ამის ვიდეო თუ რაღაც ეგეთი ლაპარაკი მომესმა. ნუ აი შეიძლება სხვაზე ლაპარაკონ რაღაც, მაგრამ დავტოვეთ ახლა მანქანა, ახლა იმენა განადგურებული იყო ისეთი რაღაც ამოიღო. დაველოდოთ რა რა იქნება 30-40 წუთში მოდიო. გამ გავიარე ჩვენ მაღაზიაში. გამ ვერ მოასწარი GoPro შემოწმება და მანქანის ათოლიერება, რადგან როდესაც მივედი ფულის გადასახდელად და მანქანის გასაღების გამოსართმევად 5 ლარიც ადგილზე დაგოხვედრეს. მოკლედ ვიჭებოთ, დღესაც ახალ ვიდეოს ვიღებდით რა. ნუ ახალ ვიდეოს ვიღებთ, ესეთი ექსპერიმენტი ქონდა, ახლა შეიძლება YouTube-ს ამენ ანახილოთ. მოკლედ სამრეცხაოებში შევდივარ და ვდებ 5 ლარიან, სადაც დასრულ მანქანაში და გვაინტერესებს რამდენი პატიოსან მოიქცევა რა ადამიანი და რადგანაც ეხლა თქვენ ესე ნახე და პატიოსან მოიქცეთ არა, რომ ანუ მართლა ეგ ქონდა გასული, რადგანაც ნახე და დაგვიგულე დიდი მადლობა და კაი ადამიანები ხართ, გაიხარეთ, ღმერთმა ხელი მოგიმართოს. გაიხარეთ. არ გაიხარეთ. ესეც ესე, მომდენო სამრეცხაოშიც უკან ჩაგდებული ფული დაგვიბრუნდეს, მამო. მოკლედ აი ესე დასრულდა ჩვენი დღევანდელი სოციალური ექსპერიმენტი. ვფიქრობ რომ ექსპერიმენტი შედგა, იმიტომ რომ ორ სამრეცხაოზე ფული აიღეს, ორ სამრეცხაოზე არ აიღეს. აა ჩემი ძალიან დიდი თხოვნა იქნება რომ ვინც ფული აიღო მაგაზე საერთოდ არაფერი არ დაწეროთ, ან კიდე ვინც დაწერთ რა, სანამ რაღაცას დაწერთ თქვენს გულებში, ჩაიხედეთ ეგეთ მომენტში თქვენ როგორ მოიქცეოთ, ანუ ფულს რო იპოვით არ აიღებთ ვაფშე მითხარით რა. თან სამრეცხაოში ხა ისეთი ადამიანი არავინ არ მუშაობს, ვისაც ულხინს, ზოგიერთისთვის ეგ 5 ლარის რა თქმა უნდა ძალიან ბევრს ნიშნავს. განსაკუთრებით ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო იმ ადამიანს, ვინც დაგდებული ფული, აი უკან ჩაკოჭული ფული ბოლო სამრეცხაოდან აიღო და მოგცა, ხელში მომაწოდა პირდაპირ და არც მანქანაში არ დაუტოვებია. იმედი მაქვს მოგეწონა ჩვენი დღევანდელი ექსპერიმენტი. აუცილებლად დალაიქეთ ეს ვიდეო, გამომყევით ინსტაგრამზე, რომ ყველაფერი აბსოლუტურად წინასწარ ნახოთ. თან რა უნდა ბიჭო ინსტაგრამზე გამოწერას თო ესე? ეხა ხო უყურებთ, აი თუ კომპიუტერიდან უყურებთ, ჩასკროლეთ ინსტაგრამს, დააჭერეთ follow და თუ ამეთი არაფერი არ უნდა. თუ ტელეფონში ხართ, ინსტრუქცია: How to follow AmikoZarkuaB on Instagram.
ეგრო ყველა ვიდეოს აღწერაში უბრალოდ ამას დააჭერ ჩამოშლი დაბლა და აგერ არის ინსტაგრამის და რაღაცების ლინკები რა დააჭერეთ ინსტაგრამს და დამაფოლოვეთ აუცილებლად მეტი არაფერი არ ასაჭირო და რასაც დაკვირდით 10000 გამომწერით ხომ მომატება ამ ვიდეოდან ძალიან ცნობილ YouTuber-ს გაუპრენკავთ რაღაცა საულად იმინა სკანდალი აიწევა სამ subscribe-ს დააჭერეთ აუცილებლად